Ილამშვიდობის პირდაპირ ეთერში ამუან ბეაცაძე სტუდიაში თამარ ფიროსმანიშვილი მუშაობს. Ძალადობა თბილისში მომხდარზე ერთი პერიოდ აკავებული შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ვაკე საბურთალოს სამმართველოში შევიდა შეტყობინება, რომ 35 წლის მამაკაც მეუღლე და ორი მცირეწლოვანი შვილი სახლში ჰყავდა ჩაკეტილი. მათზე ფსიქოლოგიურ ზეწოლას ახორციელებდა და სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდა. პოლიციის არაერთი მოწოდების მიუხედავად მოქალაქე კავშირზე არ გამოდიოდა და კარს არ აღებდა, რის შემდეგაც ადგილზე სამართალდამცველთა დამატებითი ჯგუფი და განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლები მივიდნენ, რომლებმაც საცხოვრებელ ბინაში სპეცტექნიკის გამოყენებით შეაღწიეს და მამაკაცი დააკავეს. გამოძიება ოჯახში ძალადობის და ოჯახური დანაშაულის ნიშნით ჩადენილი მუქარის ფაქტებზე მიმდინარეობს. მეზობლები ყვებიან, რომ დაკავებული მეუღლესთან და მცირეწლოვან შვილებთან ერთად ნაქირავე ბინაში ცხოვრობდა. Им гого муастро дарекуа деда мистан ту деда мтилтан аро ици, им гони гагиждао, да патрулс гамо удзахео, да мере мусула патрули, патрулс кари арга уго, мере патрулма гамо удзаха спецнази, да спецнази шевида аро ици панджридан, аро ици каре бигате хес, да мере мовиде ого, да са гамо удзиебло. Уцхуэлеби ариан, ки има грам, аро визган еге ти рагаца арга мигия, колту им сицханаре сичуме, да рагаца иса да, эс ехла рай ху аро ици, ехла растан да кавширебуль. Ეს პირველად მოხდა ნამდვილად. გარიგებული თამაშების საქმეზე დაკავებული ფეხბურთელების აკვეთი ღონისძიების საკითხზე სასამართლო დღეს სიმსჯელებს. კლუბ ვით ჯორჯიას ერთ-ერთი დაკავებული სპორტსმენის ადვოკატი ამბობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი დანაშაულს არ აღიარებს. დუმილის უფლებას იყენებს კიდევ ერთი ფეხბურთელი, რომელიც ამავე საქმეზე აიყვანეს. სასამართლოს ხდომა 10 საათზე დაიწყება. შეგახსენებთ, რომ გამოძიება პროფესიული სპორტული შეჯიბრების მოსყიდვის ფაქტზე მიმდინარეობს, რაც 4-დან 6 წლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. მომხდარზე 3 ყოფილი და 8 მოქმედი სპორტსმენია დაკავებული. Ჩვენი მოწადინება ცალსახად მიმართულია იქ, რომ საქმეზე მართლაც დადგინდეს ის ობიექტური რეალობა და ის ჭეშმარიტება, რაც გამომდინარეობს რეალურად საქმის მასალებიდან და ფაქტობრივი გარემოებებიდან. რაც შეეხება ჩემი დაცვის ქვეშ მყოფის პოზიციას, ამ ეტაპზე ის არ აღიარებს ჩადენილ ქმედებას, თუმცა შესაძლოა ეს პოზიცია საბოლოო არ იყოს. პროკურატურა დააყენებს შუამდგომლობას კონკრეტულად აღკვეთი ღონისძიების გამოყენების შესახებ. რა მოთხოვნა უნდა ექნება ბრალდების მხარეს ამ ეტაპისთვის ჩვენთვის უცნობია, თუმცა ბრალდებულის პიროვნებიდან გამომდინარე, ასევე წარდგენილი ბრალდების სიმძიმიდან გამომდინარე, ჩვენ ფიქრობთ, რომ არც ერთ შემთხვევაში ეს არ უნდა იყოს მკაცრი აღკვეთის ღონისძიება და დაცვის მხარე მოითხოვს სავარაუდოდ გირაოს. ჭიათურაში მიმდინარე პროცესთან და მაღაროელების მოთხოვნებთან დაკავშირებით ჯორჯიან მანგანაზი განცხადებას ავრცელებს. კომპანიის ინფორმაციით, გუშინ მენეჯმენტსა და გაფიცულ თანამშრომლებს შორის შეხვედრა გაიმართა. კომპანია კვლავ მიიჩნევს, რომ მაღაროელების ქმედება არაკანონიერია და სამართლებრივ ჩარჩოებს ცდება, თუმცა სიტუაციის განმუხტვის მიზნით ხელმძღვანელობამ დასაქმებულებს ხელფასის 25%-იანი მატება შეპასა ჯორჯიან მანგანაში დაგეგმილი რეორგანიზაციის ხარჯზე მაინც შესთავაზა, რაც აქციის მონაწილეებისათვის მიუღებელია. ბელი აღმოჩნდა. კომპანიაში აცხადებენ, რომ მაღაროელების მხრიდან ხელფასის 50%-იანი მატების მოთხოვნა არაადეკვატური და რეალობასთან შეუსაბამოა. ჯორჯიან მანგანეზი დასაქმებულებს მოუწოდებს დაუბრუნდნენ სამუშაო ადგილებს, არ აყვნენ დესტრუქციულად განწყობილი ჯგუფების პროვოკაციას და არ მიაყენონ ზიანი საკუთარი ოჯახების და საწარმოს ინტერესებს, წერია კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ქართული ოცნების პოლიტიკური მდივანი აცხადებს, რომ მართულმა პარტიამ რიგარეში არჩევნებზე მოსახლეობისაგან დინდობა მიიღო, თუმცა გარკვეული გამოწვევებიც გამოიკვეთა, რაც ირაკლი ღარიბაშვილის განმარტებით უმრავლესობამ უახლოეს მომავალში უნდა მოაგვაროს. საქართველოს პირველ არხთან ინტერვიუში ქართული ოცნების პოლიტიკურმა მდივანმა ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის კვლევის შედეგებით შეაფასა. სამწუხაროა ის ფაქტი, რომ სწორედ NDI-ის გამოყენება, ასე ვთქვათ, ამ ბრენდის გამოყენება ხდება ისევ ჩვენი პოლიტიკური ოპონენტების მიერ. და ეს შეიძლება იყოს გარკვეულ დამაბნეველი. მე მინდა საზოგადოება შევახსენო, აი თუნდაც 2012 წელს, მანამდე იგივე ამ ორგანიზაციის მიერ იყო ჩატარებული კვლევები, ქართულ ოცნებას მაშინ უწერდნენ, ძალიან დიდი აცენა იყო. მაშინ უწერდნენ 9%, 10%, 9% უწერდნენ და ჩვენ შემდეგ მივიღეთ 60%. ასევე მინდა უბრალოდ თქვენი ინფორმაციისთვის ჩვენ მოვიძიეთ ის ორგანიზაცია, რომელმაც ჩაატარა არჩევნების წინადღეს ეს როგორი, მე მგონი ამაზე და გამომახვილოთ ყურადღება.
Организация Рума Чата, Арчунебис, Синадрец, Камоко, Нескулебеби, Ипсосихо, Чунгада Вамоцмета, Шемилия, Симпромация Гагизиарот, С. Арихо Чата Ребули, Ипсос Сапрангица, ну, Сатава Описи Смир. Украинец. Армия Украины, Описи Смир, Шемилия Сахеда Гуарец Гитрат, Винцик, Вам, Аскот Арчун, Вам, Кулевис, Уган, Винми Калбатони, Балева, Ромни Супростари, Руси, Винми Шулгини. Когда цемашит, а вису пали хедва Иракли Гарибашул Мауретес Тормецелс национальур мазраубастан кохабитация шетстома уцода. Мертвали гундис политикурим дивани амбобстром опили сахели суплебо партия зала добреви гундия та политикаши агарунда икос. Кохабитация, информит рогурц, чуен гарма хорцирот ико шетстома. Миссия амуцана эсикором, мухтарико консолидация, драткомдак, эрти аскот гаимиджна, эрти схрю, промзиме данаша улис, чам дени адамјани би сакме би, то наклебат мзиме, а стукат ше са злуват, а на монаци леби туа, уамрави адамјани, откој гасот карбат, ровеско, системури хасиатис, данаша ул, данаша уле би би, ромле би схорцил деба, цинам тауру би здрос, да, ам данаша улепши раткмам, уамрави, саѓор мохеле, не би ту не биле, тикнат чартули. Ларис Курсис Вартнаши, оппозиция Мартвел Гунца Данашаулев. Сумцирисова Гамусавос, Хели Суплебистру или Башихедов. Оппозиция Ронули Валютис Каупасура Басандака в Ширебит. Шекит Хопси премьер-министр Сацдаусом с Ромусацаком Деблу Органуши Уцта Тертмет Майселу Дебиан. Канцхолбулия Мартвели Гундис Ганмерт Эбеби умравле собаши процесс Сагарео Пакторит, кердот Туркули Лирис Каупасура Битхснян. Чайрева Туаре Дарага, датхотиле Басмигаб, Шекнюгу и Таребаши Ронули Банки, Черджеробит Уцнобия. Ез дагма сула, чиени еронули валутис девалуација, пасебис зрда, умуше европис зрда, економикури зрдис темпис шеперхеба, ам ола прес мизе зиарис визине Иванишвили да картули оцнеба. Санам икнебиан исини хелисуплебаши, чиени мдгомареоба самцухарот гауарестеба, амитом унда шевцуалот ез хелисуплеба арчионебис гзит шудобианат. Црулеба арис, раткова унда тумца ез арарис им диапазон широ, чиен вебикрот раеме саакангашо кану итаребазе, уэлам хайго угуе принципши ам. Лартану имртебаши ро инфлациори молодине би ари ак тавар индикатори дар адган ез черджеробит арчанс ан чанс цален умнишнуелот ам этапзе. Ертиани национальный мозрабис ирглев ганвитарбул мавленептан дакавширебит никамелия даматебит ганмертеба сакетебс партиец политсабчо самждомари амбобстром мазда Сандра Рулов сарто хедуак тумца ганцхобет актикор слепшиан. Мисимет кмит партияши молапаракебеби мимдинареобс да саболо гадацхотилеба оппозициури мозрабисатвис оптималури икнеба. Мели акциебис момхрия тумца миичневс ро манамде беври самушаоа часатаребели да акциис дацкебис тарихзе саубари наадревия. Мелия политсабчо самждомари Артейдан заслуз арабирепс. Чоуле бриви моценулоба, родеса че саздебеле икос, аста схвада схвоба, само кхмидо гейкбастан така вширебит. Има заранни часу, ме арвар мумхре акција биса. Хедваши арарик схвоба, таган схвоба, арана ери. Тактикур слепши арис, да троис факторит залиян, задалям ништо ване, чоуле бриви из процеси социкали организми я. Партија да и хтеба азреби шеджереба да саволо чамши гамоцхеба изгадацкотелеба романицинеба оптималури оппозициони мазрабис. Батумис Республикури Савадмукопо сезоши каруебия гашлили акимебис нацили протест канагрдзобс да ацхадебс ром ахал шенобаши гадасула мизан мимартулат чиенурдеба. Медикосебис вараудит сахамцепо Республикури Савадмукопо скерзо компанияза гаскусеба сапирепс аджарис чандацвис саминистроши ки ацхадебен ром бралдебеби усапуцлуа дам шенеблобис даструглебиса да техникури ахчудулобис процесси гегмис михедвит мимдинареобс. Фотши грейпфрут из Меурнеубис территория Зарсабулт Баши Урмуцта Хуцламте Мамакаци Дайхчоц. Инастари информации тистев заобдара дросец пехи Дауцта, Дацкалши Гадабар, Дацхедари Машуэлеб Маукуэй Повес, Шинага Сакмета Саминистрос информации тмумхтарзе Гамыцье Басисхли Самартлис Кодексис, Асмет Хутмете Мухлих Миндинаробс, Рацитвит Мклолобам Демихуанас Гулис Хлопс.
Самбоши гамарджобули спортсменები Европის ჩემპიონატიდან გვიან ღამით დაბრუნდნენ. Საქართველოს სამბის და ეროვნული ნაკრების წევრებმა სამი ოქროს, ორი ვერცხლის და ორი ბრინჯაოს მედალი მოიპოვეს და გუნდურ ჩათვლაში მეორე ადგილზე გავიდნენ. Европის ჩემპიონები თორნიკე ჭოველიძე, მინდია ლილუაშვილი და ელენე ქებაძე გახდნენ. Სამივე სამბისტმა Европის ჩემპიონის ტიტული კარიერაში პირველად მოიპოვა. Аэропортში მათ ოჯახის წევრები, ახლობლები და გულშემატკივრები დახვდნენ. Испанецы, как хихонши, четвертый европейский чемпионат самбоши, сайданат шведы медали, чему уйдет гунди, сами окро, ори верцхли, ори бринджаус медали мы выпалось. А что мы на крепи севрима, рад салва там и танхме битром. Три зарма тайба, мы дами улос, вот это у Мадганс, та с рулия чем прохана. Европейский чемпионат июли, арасо де сарарес, олти с тулия. Да, а мы чем тревожить сейчас, и вот залин артули еще ходреби момиц, я да, Мертис Галобит, сами еще ходреби момиц, я да, сами ему выгеда, и вот им да сахомизан, срать, а это обзаше или вода мимерти. А с этим ухалем бы бям дрой сатуис муамбет хормет, а мы дегем шидо бебат первый артист этерскит, кое не перади, кими Мари Малазония, ганакртус.